მოგბეზდათ ლამარას ბუტკაში ნაყიდი უგემური ფენოვანი. თქვენ გასწავლით უდედის მკვლელ ფენოვანს, რომელიც მზადდება ძალიან მარტივად და გამოდის უგემ რიელესი, ჯეკ ბეღურასთან ერთად, რა თქმა უნდა. აუცილებლად გაუზიარე შენ მსუნაგ მეგობარს. გაუპატიურეთ ქათმის ფილე. მიაყარეთ სუნელები და კოკაინი. კარგად მოურიეთ. ასევე დაჭერით ხახვიც, მოყარეთ შაქარი, გაფცქვენით თავგასიებულები, გადმოაწუწეთ ზეთი და შეწვით. კარგად. დავაი. გეწინაშე ჩემ. ფილეს შემდეგ შეწვით ხახვიც, მოათანთალეთ თავგასიებულებიც, ნებისმიერი ბოსტნეული, რაც სახლში გაქვთ. მილცხარე სოუსიც, წყალგარეული არაჟანიც და კარგად მოურიეთ. ბოლოს შეახვედრეთ ხორციც, აბრტყელეთ ფენოვანის ცომი, არ გადამრიოთ. მოათანთალეთ ჩვენი მასა, წაუსვით კვერცხი, შეახვიეთ კონვერტივით, მოაყარეთ ფქვილი, წაუსვით ქათმის აბურტი, სეზამის მარცვები, ეგ არის.